საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო წარმოგიდგენთ გადაცემათა ციკლს გამჭვირვალე პოლიტიკა. რადიო ძველი ქალაქის ეთერში უსმინეთ გამჭვირვალე პოლიტიკას. ინფორმირებული მოქალაქეები აკონტროლებენ მთავრობას. მოგესალმებით. თქვენ უსმენთ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს რადიო გადაცემას გამჭვირვალე პოლიტიკა. მე ლელა მოწონელიძე გახლავართ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა იქნება არჩევნები. ჩვენ ვისაუბრებთ როგორც წინა საარჩევნო გარემოზე, ასევე არჩევნების დღეზე. და აღნიშნული საკითხის განხილვაში მე დამიხმარებიან საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ქუთაისის ფილიალის ხელმძღვანელი ბატონი ზაალ გორგიძე. ასევე სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოების იმერეთის რაჭა-ლეჩხუმის სამეგრელო ზემოსვანეთის კოორდინატორი ქალბატონი თეონაგოგიშვილი. მადლობა ჩემ სტუმრებს, რომ გამონახეთ დრო ამ დაძაბულ პერიოდში და ხართ დღეს ჩემთან ერთად, რომ ვისაუბრეთ ასეთ აქტუალურ თემაზე. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ეს არჩევნები მნიშვნელოვანი გახლდათ, რომელიც უკვე გავიარეთ, მაგრამ კიდევ გველოდება წინ მეორე ტური. ჩვენ უკვე შეცვლილი კონსტიტუციის საფუძველზე პირდაპირი წესით ბოლოჯერ ვირჩევთ პრეზიდენტს, თუ კვლავ არ შევიდა ვთქვათ კონსტიტუციაში ცვლილება. საბოლოოდ ჩვენს ბიულეტინებში ვნახეთ, რომ 25-მა კანდიდატმა მოიყარა თავი, თუმცა პირველი ტური ვერცერთმა მათგანმა ვერ მოიგო და წინ გველოდება კვლავ მეორე ტური. შესაბამისად ჩვენი ორგანიზაცია, ჩვენმა ორგანიზაციამ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ უკვე გადაწყვიტა, რომ მეორე ტურშიც ისე აქტიურად იქნება მეორე ტურის დაკვირვებაში ჩართული, როგორც პირველ ტურს აკვირდებოდა და ჯერ რა თქმა უნდა თქვენ მოგცემთ საშუალებას, რომ ორგანიზაციის შეფასებები წარმოგვიდგინოთ წინა საარჩევნო პერიოდთან დაკავშირებით და ასევე ჩვენი ორგანიზაციის შეხედულებასაც გავაცნობ სმენელს. თუმცა ასევე უნდა ითქვას, რომ ამ სამ ორგანიზაციამ ერთობლივი შეფასებაც წარმოადგინა წინა საარჩევნო გარემოსა, სწორედ არჩევნების წინა დღეს. ხო, დამეთანხმებით. კარგით, პირველი გადავალ სიტყვით ქალბატონ თეონასთან. თეონა, რომ გითხრათ წინა საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით, რა შეფასება იყო, მაგრამ რამდენიმე ეტაპად გამოქვეყნდა თქვენი წინა საარჩევნო პერიოდის ანგარიში შესაბამისად, აი გამოვყოთ ის ძირითადი ფაქტები და დარღვევები, რაც თქვენს მიერ იქნა გამოვლენილი. წინა საარჩევნო გარემოს შეფასებაც ერთგვარად გამოგვივიდა ჩვენ ესეთი სახით, რომ ბოლო პერიოდში წინა საარჩევნო ზოგადად ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს ვაფასებთ ხოლმე და პირველი ანგარიში იყო ესეთი, როგორც ზოგადად როგორ გარემოში ხდება არჩევნებს ქვეყანა, საქართველო, და მაგ ვისაუბრეთ განხორციელებულ საკანონმდებლო ცვლილებებზე, მოლოდინებზე, მედია საშუალების პლურალიზმზე, პარტიების მდგომარეობაზე, მომავალ კანდიდატებზე და ასე შემდეგ. უკვე უშუალოდ მონიტორინგი დავიწყეთ მას შემდეგ, რაც ოფიციალურად გამოცხადდა წინა საარჩევნო პერიოდი და ამ პერიოდში ჩვენ სამი შვალი ტური ანგარიში გამოვაქვეყნეთ. მინდა აღნიშნო, რომ გარკვეულწილად ყოველ ჩვენ გამოქვეყნებულ ანგარის რეაქციები მოყვებოდა და ეს უარყოფითი რეაქციები, რაც არაერთხელ აღნიშნეთ ჩვენ და ძალიან თვალშისაცემი იყო საზოგადოებისთვის და ერთობლივათაც გავაკეთეთ ამასთან დაკავშირებით განცხადება. პირველი ანგარიში მედიასთან მიმართებაში არ იყო მოსაწონი და ხმამაღალი სპეციალური ბრიფინგიც დაერთო ამ ანგარეს, მიეწყნა კი ბატონო. მეორე ანგარიში შემდეგ უკვე ვიცით კიდევ ხელისუფლების მაღალი თანამდებობის პირებიდან ჩვენს მიმართ გამოთქმული განცხადებები და ამან შექმნა ესეთი წარმოდგენა, რომ ზოგადად სადამკვირვებლო მისიების რაღაც დონეზე დისკრედიტაციას ჰქონდა ადგილი, რა თქმა უნდა. შემდგომ უკვე შედეგების შეფასების დროს ყოფილიყო ნაკლებად სანდონი ისინი. ხო, თუმცა ძალიან კარგად გაცნობის შემთხვევაში ჩვენი ანგარიშების თვალშისაცემია ის, რომ ჩვენ აბსოლუტურად ყველა მხარის მიერ ჩადენილ გადაცდომებს ვაქცევთ ყურადღებას და ყველა ჩვენთაგან ის ანგარიში ძალიან თვალშისაცემია, რომ ჩვენთვის მთავარი და მნიშვნელოვანია ვის მიერ, არა ის ვის მიერ ხდება გადაცდომა, არამედ ის, რომ სადა აქვს ადგილი კანონდარღვევას და სადა აქვს ადგილი სწორედ ეს იქნება მოქალაქის მოსყიდვა, საარჩევნო ადმინისტრაციის არასწორი ქმედება, ეს იქნება კანდიდატების
ძალიან კარგად რომ ხარდაჭერა და საერთოდ აგიტაციაში მონაწილეობა არნიშნავს მის კონკრეტული კანდიდატის ხარდაჭერას არამედ მის საწინააღმდეგო ქმედებასაც. ანუ ეს იყო ყველაფერი ჩვენი მონიტორინგის სფერო, რაც ძალიან კარგად აისახებოდა ხოლმე ჩვენს ანგარიშებში. თუ უფრო კონკრეტულად ჩაუღრმავდებით, კი, განსაშუალება კი რამდენიმე თქვით რომ სრულად მოიცვათ თქვენი, ანუ რა კონკრეტულ ფაქტებზე შეგვიძლია გამომახვილოთ ყურადღება. კი ბატონო. Ну, დავიწყოთ საარჩევნო ადმინისტრაციით. ეს ჩვენი მონიტორინგის ერთი სფერო იყო. ჩვენს ანგარიში მოხვდა როგორც საოლქო საარჩევნო კომისიების დაკომპლექტება, იგულისხმება აქ მეექვსე წევრების დამატება კონკრეტულად არჩევ დანიშნა ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ. შემდეგ ძალიან დიდი დაკვირვების სფერო არის ჩვენთვის და მნიშვნელოვანი, როგორ კომპლექტება საუბნო საარჩევნო კომისიები. საზოგადოებას ალბათ ახსოვს, რომ ჩვენ მანამდე ერთობლივი განცხადება გავაკეთეთ საუბნოების დაკომპლექტებაზეც, რომ ეს წესი არ მიგვაჩნია მართებულად და უფრო მეტი ყურადღება უნდა ექცეოდეს, მეტი პერიოდი უნდა ქონდეს კომისიებს იმისათვის, რომ კანდიდატების განხილვა მოხდეს, შეიძლება იქ დაშვებული იქნეს მათთან გასაუბრებებიც და ასე შემდეგ, რაც ოფიციალურად არ შეიცვალა. მივიღეთ ის, რაც მივიღეთ. ბოდიში დავამატებ, რომ ეს სწორედ მიმართული უნდა ყოფილიყო იმის უფრო კვალიფიციური კადრები ყოფილიყვნენ და არჩევნების დღეს არ შექმნოდა რეალურად უნერს. აუცილებლად კვალიფიციური კადრები, იმიტომ რომ ჩვენი ყველა მოსაზრება მიმართული იყო იმისთვის, რომ არ გვესაუბრა ისევ და ისევ არჩევნების დღეს ჩვენს მიერ გამოვლენი დარღვევებზე, ხარვეზებზე, რაც არის პროცედურული და აი ამ თემაზე აღარ გქონოდა სასაუბრო, ერთხელ და სამუდამოდ ეს პროცედურული დარღვევები უნდა აღმოიფხვრას, ხო? აქეთ არის მიმართული ჩვენი ყოველი ქმედება და ჩვენი შენიშვნები იქნება ეს თუ საჩივრები შემდეგ გაფორმებული საოლქო საარჩევნო კომისიებში. ერთი ეს, გარდა ამისა, ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი ჩდება, რამდენად დამოუკიდებელი და ნეიტრალურია ნამდვილად საუბნო საარჩევნო კომისიები, რომელთა მუშაობაზეც ძალიან დიდი წილი მოდის კონკრეტულად არჩევნების დღეს, თუ რამდენად სამართლიანად გამჭვირვალედ ახორციელებენ ისინი თავიანთ მათზე დაკისრებულ მოვალეობებს კონკრეტულად კენჭისყრის დღეს. აი ეს კითხვის ნიშნების არსებობაც გაქარდებოდა იმ შემთხვევაში, როცა პროცესი იქნებოდა გამჭვირვალე დანიშნის. ჩვენ რა მივიღეთ? პროცესი ისევ გამჭვირვალეა, ანუ უშუალოდ კომისიის დაკომპლექტების ხდომები არაფერს არ გვაძლევს, იმიტომ რომ იქ ისევ ხდება სიები წინასწარმომზადებული, რომელიც ძალიან ბევრი ჭბადებს და ამ სიებზე არის საუბარი, რომ ეს თვითონ მოამზადეს თითქოს და კანდიდატები ინდივიდუალურად განიხილეს და მოამზადეს, თუმცა აქ ვიცით ჩვენ, რომ ძალიან ბევრი კითხვის ნიშანია. ასევე ის, რომ სახელდაკისრებული პირები წინა გასული არჩევნებიდან კვლავ არიან კომისიის წევრები და არა მარტო კომისიის წევრებად შეხვდნენ წელს, თავმჯდომარეებათაც კი, და წელს ჰქონდა ესეთი შემთხვევა, რომ წელსაც მოგვიწია ასეთ თავმჯდომარის მიმართ საჩივრის დაწერა. ანუ ეს პროცესები, რომელზეც წლებია ვსაუბრობთ, ფაქტიურად არ აღმოქვრილა და მეორდება, არ იცვლება. ეს რაც შეეხება ადმინისტრაციის დაკომპლექტებას, ადამიანური რესურსების და ზოგადად ადმინისტრაციული რესურსების გამოყენებაზე რო ვისაუბროთ, ესეც მნიშვნელოვანია. ჩვენს ანგარიშებში აღნიშნულია კონკრეტულად როგორც ადმინისტრაციული რესურსის, ასევე ფინანსური რესურსის ჩართულობებიც. ადამიანური რესურსზე მინდა ვთქვა, რომ ისევ და ისევ ხდებოდა აიპების პედაგოგები, ბაღების აიპის თანამშრომლები, ბაღების თანამშრომლები, პედაგოგები მომათის მობილიზება მათი შეხვედრებზე და არა მარტო მათი, არამედ სამუშაო საათებში საჯარო პირების ჩართულობაც. თუმცა სამწუხაროდ ჩვენ საჩივრებზე არ იყო შესაბამისი რეაგირება, იმიტომ რომ განმარტებები იყო ძალიან სასაცილო, რომ ეს პირები უბრალოდ ესწრებოდნენ და არ იყვნენ აქტიურად ჩართულები. ასევე ინტენსიურად Facebook გვერდების ძალიან თავისუფლად გამოყენება Facebook გვერდების ამა თუ იმ კანდიდატის მხარდასაჭერად და კერძოდ როდესაც საჯარო მოხელეებზე საუბრობთ, რა თქმა უნდა, მართველი გუნდის მხარდაჭერილი კანდიდატის მხრივ იყო ესენი განხორციელებული და მათი მოსაზრები, მათი სააგიტაციო მასალების გავრცელება და ასე შემდეგ გავრცობა დიახ Facebook გვერდებზე, რაც მიმაჩნია, რომ ცოტა რაღაც დაუსჯელობის სინდრომი გახდა, იმიტომ რომ არც ერთი საჩივარი არ დაკმაყოფილდა და არ დაკმაყოფილდა ძალიან სასაცილო მიზეზებით, კონკრეტულად ახლა ჩემი დაფარვის
Ariel Shirovisa ubro khonshi konda erti eseti sachivari da ganmarteba miwiqet is rom ara man ganakhortsiela is fizikurat turme ver sheasrulebda am khmedebas radgan ar imqopeboda anu imqopeboda samsakhurebuli udavalebis shesasrulebla da misi facebook gvertit misma ojakhis tserma am shemtkhovashi shulma isargebla nu analogiuri iqo zugditchits da ase shemdeg anu eseti მიღებული შემდეგ გადაწყვეტილებები საარჩევნო ადმინისტრაციის მხრიდან ფაქტიურად დაუჯელობის სინდრომს უფრო ათამამებს ამ პიროვნებებს. ჩვენ ვიცით, რომ ცოტა კანონმდებლობაც არ არის მკაფიოდ, ანუ ჩვენი განმარტებები, ჩვენ რა განმარტებითაც უძგებით ძალიან მყარი და არგუმენტირებულია, რა თქმა უნდა, მაგრამ ისინი გვიპირისპირებენ, რომ კონკრეტულად Facebook გვერდი არ არის ჩანაწერი, აი ამით ისარგებლობენ. ანუ ცდება ეს მათი კომპეტენციის ფარგლებს და არ ფარავენ ამ ყველაფერს, ეს იყო კონკრეტული პასუხი. დიახ, და ტყიბულში ის მაგალითს მოვიყვანე ერთ კიდე, როდესაც ინფო ტყიბულის საკითხი, ეს ერთადერთი თემა, რომელიც ჩვენ სასარგებლოდ მიიღო გადაწყვეტილება და დაკმაყოფილდა საჩივარი, როდესაც გაშუქდა კაპიტანი სალმე ზურაბიშვილის აქტივობა, აიტვირთა და გაშუქდა. და უნდა ვთქვათ ინფო ტყიბულთან დაკავშირებით, რომ ეს გახდათ ტყიბულის მუნიციპალიტეტის ერთ-ერთი IP-ს მიერ დაფინანსებული, სამცა ამას კანონი გრძელავს და ამას ეხებოდ აღნიშნული საჩივარი. მადლობა თეონა, დაუბრუნდები, გადავალე ხა ზალთან კითხვით, არ იგივე იქნება ჩემი კითხვა, რომ შეგვიფასოთ წინა საარჩევნო გარემო თქვენი ორგანიზაციის თვალთახედვით. ძალიან მიმჯნებით ეს გამეორება სხვაზე გადაცემებში, ახლაც ვიტყვირო ჩვენ არჩევნებს, რა თქმა უნდა, წინა საარჩევნო პერიოდსაც ვაკვირდებოდით, ეს უკვე 1 აგვისტოს მოიცავს, 1 აგვისტოდან ვესწრებოდით ყველა შეხვედრას პოლიტიკური კანდიდატებისა და ასე შემდეგ, ასევე ჩვენთანაც მოვიწვიეთ ოფისში პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები, საოლქო საარჩევნო კომისიის წარმომადგენლები, ჟურნალისტები და ასე შემდეგ. მინდა ვთქვა წინა საარჩევნო გარემოზე, რომ წინა საარჩევნო გარემოს გარკვეული დარღვევებით ხასიათდებოდა. პირველი, რაც შეიძლება დავასახელოთ, ეს არის ნამდვილად ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, რაც დადასტურებული არის. და ასევე მინდა თავიდანვე იგივე თეორემ ისაუბრა დაკომპლექტებაზე საოლქო საარჩევნო კომისიების, სადაც დაინიშნა ქართულად შემასა დაახლოებული პირები, რომელიც ჩვენ გამოვიკვლიეთ ამასთან დაკავშირებით. შემდეგ გაგვიბრაზდა კიდევა ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე, კარგად მოიხსენება საზოგადოებას ეს დაპირისპირება. ამის შემდეგ დადასტურდა, რომ ქართულად შემასა დაახლოებული პირები იყო რამდენიმე ოლქში დანიშნული, მათ შორის ჩვენ დავატოს, რომ იმერეთის რამდენიმე ოლქში იყო ეს პირები დანიშნული, ასევე რაჭა-ლეჩხუმისა და ქვემო სვანეთის საარჩევნო ოლქებშიც იყო დანიშნული ქართულად შემასთან დაახლოებული და ასევე თანამდებობის პირების ოჯახის წევრები, მათი მეუღლეები და ასე შემდეგ. ასევე მინდა ვთქვა, რომ წინა საარჩევნო გარემოს შეიძლება შეფასეს, რომ სახელმწიფო ხელისუფლება ცდილობდა აბსოლუტურად მათ ხელ არსებულ ყველა ბერკეტის გამოყენებას, რომ გამოეყენებიან მისი ადმინისტრაციული რესურსი. ჩვენ შევიტანეთ საჩივარი წყალდუბო საოლქო საარჩევნო კომისიაში, ქუთაის საოლქო საარჩევნო კომისიაში, ზოგადად საიამ შეიტანა საჩივრები სხვადასხვა საოლქო საარჩევნო კომისიებში და ძალიან ტენდენციური იყო საოლქო საარჩევნო კომისიები ასაჩივრების განხილვისას. ეს წინა საარჩევნო გარემოზე ვსაუბრობ. ერთნაირი პასუხები იქნა გაცემული, ხოლო შეცვლილია სახელი და გვარები, ანუ მითითების საფუძველზე გამოიტანეს საოლქო საარჩევნო კომისიებმა გადაწყვეტილება. ანუ ამით შეიძლება დავასხმოთ, რომ საოლქო საარჩევნო კომისიები საჩივრის განხილვისას ძალიან დამოუკიდებელი, თვითონ ვერ გამოაქვს გადაწყვეტილება და გარკვეული მითითების საფუძველზე სარგებლობენ. გასაგებია. მადლობა ზა. მეც რამდენიმე წუთს დავუთმობ ამ შემთხვევაში საკუთარ თავს, რომ წარმოვადგინა საერთაშორისო გამჭოლობა საქართველოს შეფასება, მინდა რომ სამი ორგანიზაცია, რომელიც ძირითადად არის სადამკვირვებლო მისიების დროს, ასევე მსმენელმა მოისმინოს, თუ რაზე ვაპელირებდით ჩვენ წინა საარჩევნო გარემოს შეფასების დროს. უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ შეფასებით ახეზე იყო როგორც ახსრულებითი, ასევე ინსტიტუციური და სამართლებრივი რესურსების გამოყენება. უკვე ახსენეთ თქვენ, რომ სადამკვირვებლო მისიებზე იყო თავდასხმა ძალიან აქტიური და შესაბამისად ეს მოხდა არამარტო ჩვენ სანგარიშებში, არამედ საერთაშორისო ორგანიზაციების ანგარიშებში, რომელიც პირდაპირ შეიძლება შეფასდეს, რომ მიმართული
იყოს სწორედ ზეწოლის საშუალებად, რომ შემდგომ უკვე ნაკლებად სარწმუნოანი ყოფილიყავით საზოგადოებისთვის ალბათ. ასევე ერთი ან ძალადობრივი ქმედებები ძირითადად არ გამოირჩეოდა ეს ძინა საარჩევნო გარემო, მაგრამ ქუთაისში ქონდა ასეთი ფაქტი, როდესაც ქართული ოცნების წევრები თავს დაესხნენ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელს და ეს კონკრეტული ფაქტიც მოხდა ჩვენ სანგარიში. ასევე კი, ნამდვილად ასე ერთობლივი განცხადება გავრცელდა მაშინ სამოქალაქო საზოგადოების. ასევე დავითანხმო ასევე თქვენს მოსაზრებას საოლქო და საუბნო საარჩევნო კომისიის დაკომპლექტებასთან დაკავშირებით, წინასწარ გავრცელებული სიები ხვდებოდნენ აკადემიანები და რამდენიმე ოლქი მინდა მოვიყვანო ჩვენს მიერ დადასტურებული ფაქტებით. ეს გახლავთ ხელვაჩაურის 62 და კრძანისის ოლქი, სადაც პირდაპირ ის ადამიანები მოხდნენ 90%, რაც წინასწარ გავრცელებული სიებიდან ჩვენამდე მოვიდა. რაც შეეხება ინსტიტუციური რესურსის გამოყენებას, აქ პარტიები, ანუ კი ნამდვილად ქონდა ადგილი მართველი პარტიის მიერ მხარდაჭერილი კანდიდატის სასარგებლოდ საბუჯეტო ორგანიზაციებიდან ხალხის მობილიზებას, კონკრეტულად შეხვედრებს მოვიყვან მაგალითად ეს ქუთაისის შემთხვევაში, როდესაც ბიბლიოთეკის თანამშრომლები და უნივერსიტეტის თანამშრომლები მრავლად იყვნენ აღნიშნულ შეხვედრებზე, ასევე ხარაგაულშიც იყო ესეთი ფაქტი, ნინო წმინდა ახალქალაქით ესე მითითებული გვაქვს კონკრეტული ფაქტები, სადაც დავადასტურეთ. კი, ასევე მინდა ხაზი გაუსვა Facebook აგიტაციას, სადაც ამ აღნიშნულ თუნდაც შეიძლება ჩვენს ორგანიზაციასაც ქონდა კონკრეტული საჩივრები, თუმცა კლავაც შარშანდელი პრაქტიკა გამოიყენა CS.com და თქვა, რომ ეს გადის მათი რეგულაციის სფეროდან, რაც ხალსახად ვერ დავეთანხმებით და თვლით, რომ ნამდვილად არის ეს კარგი საშუალება, ვინაიდან განვით იმდანად განვითარდა ტექნიკური შესაძლებლობები, რომ საკმაოდ დიდ მასას ფარავს ეს დიდი როლი აკისრიას, ფატაშა დიდი როლი აკისრია, ამიტომ ვფიქრობთ, რომ ეს მიდგომა უნდა შეიცვალოს. ინფოტრიბული უკვე ახსენეთ, აღარ განმეორდები, მაგრამ მსგავსი ფაქტი ასევე იყო ნინო წმინდაში, როდესაც საკრებულოს ოფიციალურმა Facebook გვერდმა გაავრცელა ქალბატონის სალომეს კამპანიის შემსვლელი ინფორმაცია, რაც ხალსახად აქაც არის როგორც რესურსის გამოყენება. Რომ This sound is processed by Stereo Tool. Go to stereotool.com. უშუალოდ არჩევნების დღეს ორივე სმინდა ასევე დაგითმოთ დრო და მოგვიყვეთ, როგორი იყო თქვენი მისიები და რა ფაქტებს მიგუთითებთ კონკრეტულად არჩევნების დღეს, რომ იქნა დარღვეული და თქვენ რეაგირების შესახებ და უკვე მოგვიყვეთ თქვენ რეაგირებაზე მათი პასუხი როგორი იყო ეს, რომ მოგვიყვეთ სმენელებს. Ну, თქვენ მოგეხსენებათ, რომ სამართლიანი არჩევნებს ყავს ეგრეთ წოდებული პივიტი დამკვირვებლები. ამ შესახებაც მინდა დამატებითი მაგის ნიშნავს ჩვენი დამკვირვებლების ფუნქცია არის როგორც ზოგადად დააკვირდეს უბნის გახსნიდან, ანუ 7 საათიდან არის საუბარი, 7 საათიდან ოქმის შედგენამდე კენჭისყრის შენობაში მიმდინარე პროცესებს და გაუწიოს მონიტორინგი მათ, ასევე ისინი აწარმოებენ ხმების პარალელურ დათვლას, რაც შემდეგ უკვე ჩვენი აღმასრულებელი დირექტორის მხრიდან იქნა გაშხერებული არჩევნების მეორე დღეს ჩვენი შედეგები, პივიტი შედეგები. და ეს არის ძალიან საინტერესო მეთოდოლოგია, რაზეც არ დაკონკრეტდები რა თქმა უნდა, მაგრამ ზოგადად საინტერესოა იმ თვალსაზრისით, რომ შემთხვევითი შერჩევითი მეთოდით ხდება ჩვენი დამკვირვებლების განთავსება უბნებზე და ისინი მთელი დღის განმავლობაში ძალიან აქტიურად არიან პროცესებში ჩართულები. გარდა ამისა, ყავს დამკვირვებელი იყო წელს მობილიზებული. 800 დამკვირვებელი სტაციონალური, რომელიც 800 სტაციონალური დამკვირვებელი მთელი საქართველოს მასშტაბით იყვნენ გადანაწილებული საარჩევნო უბნებზე. ყავდა ესევე ოლქის დამკვირვებლები ყველა საარჩევნო ოლქში და ასევე თითო საარჩევნო ოლქში ერთი მობილური ჯგუფი, რომელიც გადაადგილდებოდა სხვადასხვა უბნებზე და საჭიროების შემთხვევაში შეიძლებოდა კიდევ დამატებით მიბრუნებულიყო, ანუ გააჩნია სიტუაცია სად როგორ და აი მაგალითად ზუგდიდის შემთხვევაში იცით, რომ თქვენ ყავდათ იქ სტაციონარ დამკვირვებელი, ჩვენი მობილური ჯგუფი გადაადგილდა და შეეცადა, ხო, კი ბატონო, თქვენ უფრო სიღრმისეულად იცით იქ კონკრეტული ფაქტები, რაც საზოგადოებისთვისაც ალბათ ძალიან საინტერესო იქნება. უბნის ბათილობას, თუმცა არ დაკმაყოფილდა ჩვენი საჩივრები არის ალკოს მიერ და გავაგრძელებთ ალბათ სასამართლოს მეშვეობით. კი ბატონო. კენჭისყრის პროცესებთან დაკავშირებით მოგეხსენებათ, რომ იმავე დღეს შედის რეგისტრირდება საჩივრები როგორც საუბნო საარჩევნო კომისიებში, ასევე ჩვენ ანალოგიური საჩივარი შეგვაქვს ხოლმე საოლქო საარჩევნო კომისიებში და შემდეგ უკვე ვიწყებთ არჩევნების
კენჭის ხეს პროცესის დასრულების შემდეგ უკვე ვიწყებთ მონიტორინგს თუ როგორ ხდება ხმების დათვლა და ასევე ოქმების შეფასებას, რაც საკმაოდ რაოდენობა გაიზარდა ჩვენი შეტანილი საჩივრებისა უკვე ამის შემდეგ. კონკრეტულად ქუთაისზე თუ ვისაუბრებთ, ან უბრალოდ ზოგადად დარღვევებზე ვისაუბრებ, რომ ესე იგი სამწუხაროა ის ფაქტი, რომ ისევ საუბრობთ პროცედურულ დარღვევებზე და დღესაც ერთ-ერთ შეხვედრაზე აღნიშნე საუბარია საკონტროლო ფურცლის შევსებაზე, რაც უკვე გვიღიმება ხოლმე, მაგრამ ძალიან ისეთი სავალალო ფაქტია. საკონტროლო ფურცელი საზოგადოებას მინდა უთხრა, რომ ეს არის დოკუმენტი, რომელიც პირველი ივსება უბნის გახსნის პროცედურების დასრულების შემდეგ, პირველი ივსება და ველოდება პირველ ამომრჩევალს, რომლის მონაცემებიც შედის და კომისიის ხელმოწერებთან ერთად ამ პირველი ამომრჩევლის მონაცემებით გამზადებული ფურცლელი ვარდება როგორც გადასატანის საარჩევნო ყუთში, ძირითად ყუთში და ერთს ინახავს თავმჯდომარე. აქ ყოველთვის ჰქონდა ხარვეზები ამ საკონტროლო ფურცლის შევსებას, მუდამ ახდა ხარვეზი და ჩვენც ისეთ მდგომარეობაში ვარდებოდით, მაგრამ სამწუხაროდ საკმაოდ ბევრი საჩივარი იწერებოდა ჩვენი ორგანიზაციების მხრივ არასათანადო შეჩერების თაობაზე. წელს საკონტროლო ფურცლის შესასვლები, ასე რომ ვთქვათ, გრაფები გამარტივდა, აღარ შედიოდა უკვე ამომრჩევლის რეგისტრაციის ადგილი და შეჩერების თარიღი და მიუხედავად ამისა ერთ-ერთ უბანზე მაინც მოხდა ისე, რომ ამჯერად უკვე პირველი ამომრჩევლის მონაცემები დაავიწყდათ. და არ მოხდა შემდეგ. სამწუხაროა, რომ ეს საჩივარი ჩვენი არ იქნა დაკმაყოფილებული იმ მარტივი განმარტებით, რომ მათთვის მარტივი განმარტებით, რომ ჩანაწერთა წიგნში სრულად იყო ეს ჩანაწერი განხორციელებული, უბრალოდ არ იყო გადატანილი საკონტროლო ფურცელზე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, მე ვფიქრობ, რომ საკონტროლო ფურცელი სრულ ყოფილას იყოს შევსებული. აი ესეთი პროცედურული დარღვევები საუბრობთ და აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, გადასატანის საარჩევნო ყუთის ამომრჩეველი აუცილებლად უნდა იყოს მითითებული ერთიან სიაში, ხო? სამაგიდო ვერსიაში მიდის, როგორც კედლის ვერსიაში, ასევე სამაგიდო ვერსიაში, რათა ამომრჩევლის ხმის გაურებას არ ქონდეს ადგილი. ხშირად ყოფილა შემთხვევა და წელსაც ფიქსირდებოდა მსგავსი შემთხვევები, როდესაც გადასატანის საარჩევნო ყუთის სიაში მყოფი ამომრჩეველი უბანზეც მოდიოდა. იმ მიზეზით, რომ ჩემთან არ გამოცხადდნენ და მე მინდა ხმა მივცი ადგილზე. ამ შემთხვევაში დაზღვევის მექანიზმი არ არის მარკირება, ვიცით, იმიტომ რომ გადასატანის საარჩევნო ყუთის ყუთით მონაწილე ამომრჩეველს არ უკეთდება მარკირება. ამ შემთხვევაში დაზღვევა უნდა გაკეთდეს სამაგიდო სიაში, როდესაც ეს ამომრჩეველი მოდის, მას გასწრი უნდა დახვდეს ჩანაწერი, რომ ეს პიროვნება გადაყვანილია გადასატანის საარჩევნო ყუთის სიაში. სამწუხაროდ ბაღდათში ჰქონდა ესეთი შემთხვევები, სამი საჩივარი დავწერეთ ამ თემაზე, როდესაც ეს ჩანაწერი არ იყო გაკეთებული და ფიქსირებული და ბაღდათის საოლქო საარჩევნო კომისიამ დააკმაყოფილა ერთი და არ დააკმაყოფილა ორი საჩივარი, ერთი მსგავსი საჩივრებით. კი ბატონო. ესეთ პროცედურულ შეხედულებას რო გავყვეთ, ხელმოწერების რეგისტრატორის მიერ არასწორად ხელმოწერის გაკეთება, ანუ სხვის გრაფაში, როგორც ამომრჩევლის გრაფაში, ასევე სხვა ამომრჩევლის გრაფაში, სათანადოისა და ასევე ჩვენს საჩივრებში მოხდა ისეთი შემთხვევა, როდესაც ბიულეტენი მოათავსა ამომრჩეველმა კონვერტის გარეშე. მაგალითად ქუთაისში იყო ესეთი შემთხვევა, არამარტო ძირითად ყუთში, არამედ გადასატანის საარჩევნო ყუთშიც აღმოჩნდა ესეთი ბიულეტენი. ამ შემთხვევაში ვიცით, რომ ყუთის მეთვალყურე კომისიის წევრის ბრალეულობა იკვეთება იმ თვალსაზრისით, რომ ის არის პასუხისმგებელი და შეახსენოს ამომრჩევალს, რომ აუცილებლად კონვერტში ჩადოს ბიულეტენი და ჩააგდოს ძირითად ყუთში. აი ესეთი ტიპი ისინი იყო კენჭისყრის მიმდინარეობისას. რაც შეეხება შემდგომ პროცესს, სამწუხაროდ აღმოვაჩინეთ ისეთი ოქმები, რომელსაც და იყო ან ამისის გარეშე ოქმები. ქუთაისში გვაქვს ერთი, რომელსაც მეტობა გამოიკვეთა. კი ბატონო. მაგალითად ხონშიშო ქუთა ისეთი ოქმები, რომელსაც აქვს განმარტება კომისიიდან, მაგრამ განმარტება არის ესეთი სახით: გამოგვჩა ეს მონაცემი, ვინაიდან ვიყავით დახლილი. ესე იგი, ესეთი მსგავსი შინაარსი, ეს არის, ხო, ეს არის ისეთი შემთხვევები, რაც ამ განმარტებებმა ფაქტიურად
თითქოს ხელფეხი შეგვიკრა, რომ რეალურად ესეთ მსუყე გადაცდომაზე შემაჯამებელ ოქვთან მიმართებაში, რასაც ჰქვია, თითქოს ამითი ყველაფერი სწორდება განმარტებებით. თუმცა ვფიქრობ, რომ მსგავსი ტიპის განმარტებები ვერანაირად ვერასწორებს სიტუაციას, ნუ ეს ჩემი პირადი აზრია. ამ განმარტებებით მე თითქოს და ჩვენ ხელფეხი გვეკრება, რომ ვიდაოთ იმ კონკრეტული ოქმის სამართლიანობაზე, ვარგისობაზე და რამდენად ჩასათვლელია და ესე შემდეგ. და აღმოვაჩინეთ ასევე ისეთი ოქმი, რომელსაც კომისიის თავმჯდომარის ბეჭდის ნაცვლად აქვს რეგისტრატორის ბეჭედი არის დამოწმებული. ესე იგი აღმოჩნდა, რომ კომისიის თავმჯდომარის ბეჭედი დაილუქა ალბათ დროზე ადრე, დარჩა დაულუქავი რეგისტრატორის ბეჭედი და აღმოჩნდა რეგისტრატორის ისეთი დარღვევა. კი ბატონო, ანუ პროცედურები ძალიან ბევრი გვაქვს და ეს სწორედ იმიტომ გვაქვს ესეთი დაცვით, რომ კონკრეტული მნიშვნელობა აქვს, ამიტომ ესეთი დარღვევებზე ალბათ უნდა იყოს შესაბამისი რეაგირება. თეოდა, ძალიან დიდი მადლობა. ზალ, იგივე კითხვა მაქვს თქვენთან, სადამკვირვებლო მისია და არჩევნების დღის შეფასება რომ შემომთავაზოთ. ეგრეთ, ამ 28 ოქტომბერს ჩვენ ვიყავით წარმოდგენილი 55 დამკვირვებით 5 საარჩევნო ოლქში, ქუთაისში, ბაღდადში, თერჯოლასა, ასევე ხონში და წყალდუბოში. დარღვევები დილიდანვე დაიწყო, ჩვენ დაპირებულებმა დააფიქსირეს დილიდანვე დარღვევები, რა თქმა უნდა პროცედურული დარღვევები არსებობდა დილიდან, როგორც თეონავძანა ეს არის იგივე საკონტროლო ფურცლის შევსებასთან დაკავშირებით, ეს უკვე წლებია გადაღებული თემა გახდა. Ну, მოკლედ ახლა ჩვენ შევიტანეთ დაახლოებით ქუთაისში 12 საჩივარი, უფრო მეტი და 12 საჩივარი შევიტანეთ, ასევე შევიტანეთ სხვა ოლქებში, სულ იმავე დღეს 24 საჩივარი შევიტანეთ, გუში შევიტანეთ 10-მდე საჩივარი. ეს იმას ნიშნავს ზოგადად, რომ ანუ თუკი საკონტროლო ფურცლს უყურებთ და პროცედურულ დარღვევებს, შეიძლება უკვე დავასხნათ და ვთქვათ იმ არჩევნების დღისათვის, რომ საუბნო საარჩევნო კომისიები არ იყო შესაბამისად მომზადებულები. მათ ეს ბოლო წლები ეს პრობლემა არის, ბოლო რამოდენიმე წელია არის ეს პრობლემა, რომ მათი გადამზადება ვერ ხდება, არ ხდება, ან არ უნდათ რომ მოხდეს ეს მეორე. არ არის საკმარისი ნამდვილად და მათ ისინი არ არის კომისიის წევრები, არ არიან სათანადოდ მომზადებულები საარჩევნო კანონმდებლობაში. დარღვევები იყო გადასვლა საარჩევნო ყუთთან დაკავშირებით, ასევე ფიქსირდებოდა, რომ შედიოდნენ მარკირების გარეშე, დამკვირვებლის შემოწმების გარეშე შევიდა ამორჩეველი, ეს დაფიქსირდა რა თქმა უნდა. ანუ ბევრი დარღვევა იყო. ეხლა შეიძლება ვინმე შეგვედაოს და არის ამის პრაქტიკაც, რომ ეს მცირედი დარღვევებია და ამას დაკავშირებით ამის თქმაც არღირს. არ არის ეს მცირედი დარღვევები, სწორედ ეს მცირედი დარღვევები ბოლოს დიდარღვევაზე მიდის, თუ თავიდან მცირედი დარღვევით არ დაიწყე, დიდარღვევაზე თავისთავად ვერ გახვალ. და ამიტომ ეს მცირედი დარღვევები, ყველა დარღვევა მნიშვნელოვანია, რომელსაც თავისთავად საუბრო საარჩევნო კომისია ჩადის. ჩვენი მიზანი ნამდვილად ის არ არის, რომ რაღაცა მეტი საჩივარი დაიწეროს, იქ იყო მცირედი მნიშვნელოვანი საჩივრები, რომელიც ჩვენს მიერ სამი საჩივარი გამოხვილ იქნა ქუთაისის საოლქო საარჩევნო კომისიიდან, ასევე გამოიხვეთ ერთ საჩივარი თერჯოლის საოლქო საარჩევნო კომისიიდან, როგორც ვიცი. ანუ საჩივრების ოდენობა არაა მთავარი, მთავარი არის, რომ დაიხვეწოს და მომავალში უკეთესი ჩვენ საარჩევნო კანონმდებლობა და უკეთესი საარჩევნო გარემო მივიღოთ. მაგრამ რატომღაც წავედით უკეთესობისკენ ერთი პერიოდი თითქოს, მაგრამ ისეთი ცვლილებები განმოხორციელეთ, თუნდაც რაც ახლა თეორია მაღრიშნა, დავით ახმები იმასთან დაკავშირებით, თუნდაც ეს შესწორების ოფები და ასე შემდეგ, რომ ისევ არათუ ერთადგზა კავშირით ისევ უკან წამოვედით. ანუ თავარი არის ამ დაკვირვების და მონიტორინგის შედეგი ის არის, რომ დაიხვეწოს და უკეთესი საარჩევნო კანონმდებლობა მივიღოთ. კი, ზოგი მაგალითად ოპონენტი ადარებს 20 წელიწადის საარჩევნო გარემოს, რა თქმა უნდა უკეთესია ამას, რა თქმა უნდა არც დაო უკეთესია, რა თქმა უნდა, მაგრამ რა წილაწებში იყო, იმაზე უკეთესი უნდა იყოს. ახლა თავისთავად ამაზეა საუბარი და თუ და არა 20 წლის წინანდელ სიტუაციას შედარებული. კი ბატონო, მადლობა ზალ. მსგავსად წინა კითხვა მეც მინდა რამდენიმე ჩვენი ორგანიზაციის მიერ გამოვლენილ ფაქტს გავუსვა ხაზი და უნდა ვთქვა მაგალითად ერთი ესეთი საკითხი, არჩევნების სავარაუდო გაყალბების ფაქტი, რომელიც ეხან თეონამ ახსენა, სადაც მისი მობილური ჯგუფი მივიდა სწორედ იმ უბანზე, სადაც ჩვენ უკვე ყავდა დამკვირვებელი. აქ ჩვენმა დამკვირვებელმა ცალსახად დაინახა თუ როგორ ჩაიყარა რამდენიმე ბიულეტინი ერთად კონკრეტულ საარჩევნო უბანზე ხუთში, რაც პირდაპირ არის გაყალბება სახეზე თან თვალნათლიურ დანახვის
დანახული, თუმცა როგორც უკვე ვთქვი, ეს არ იქნა გაზიარებული ეს პოზიცია საოლქოს მიერ, ამიტომ ჩვენ ვაპირებთ, რომ ეს წავიღოთ სასამართლოს გზით, მოვითხოვოთ კვლავ აღნიშნული უბნის გაბათილება. ასევე უნდა გავუსვათ ხაზი ამომრჩეველთა სავარაუდო მოსყიდვას. ჩვენ თუ მანამდე საუბრობდით, რომ მუდმივად იყვნენ მობილიზებულები უბნის გარეთ, კოორდინატორები და იყო ამაზე, კი, იყო, ანუ სულ საუბრობთ ჩვენ, რომ ეს არის ნამდვილად პრობლემური საკითხი. წელს უკვე მივიღეთ ჩვენ სახეზე, რომ ჩვენ რამოდენიმე დამკვირვებელმა უკვე თვალნათლივ ნახეს, როგორ გადასცა კონკრეტულობა პირმა, რომელიც გარეთ მთელი დღის განმავლობაში ელოდებოდა ადამიანებს, მეორე ადამიანს ფული. ეს უკვე, ანუ თუ მანამდე არ ეს არის ძალიან ძნელად სამტკიცებელი ფაქტი, ამიტომ მანამდე თუ ქონდა უბრალოდ ვარაუდი, წელს უკვე ამ შემთხვევაში იქნა ესეთი ფაქტები სახეზე ნახული. ნუ უნდა დავეთანხმოთ ზალს კვალიფიკაციასთან დაკავშირებით, რომელიც შეეხება საუბნო საარჩევნო კომისიებს და ეს უკვე რამდენიმე წელია ჩვენ ამაზე გამუდმებით საუბრობთ და სწორედ ეს პროცედურული ჩვენ შეიძლება იყოს კონკრეტულ ფაქტს წყობით და უწოდოთ რა არის მარტივი პროცედურული დარღვევა, მაგრამ ეს პროცედურები ქნიან საბოლოოდ არჩევნების დღეს, ამიტომ უნდა ამ ყველაფერზე გამახვილდეს ყურადღება. ასევე უნდა ვთქვათ აუცილებლად მუქარა და ზეწოლა რამდენიმე ჩვენს დამკვირვებელზე, მათ შორის ერთ-ერთ უბანზე მეც მომიწია ქუთაისის შემთხვევაში, მისვლა იმდენად სუდ მდგომარეობაში იქნა ეს ჩემი დამკვირვებელი ამ დროს ჩაყენებული და ჩვენ ორგანიზაციის დამკვირვებელი, როდესაც საჩივარს არეგისტრირებდა ასეთ დროს, ეს იყო 21 უბანი. შესაბამისად კიდევ ერთხელ ანუ ნამდვილად დავეთანხმები ზალს, რომ ჩვენ ყველაფერს იმიტომ ვაკეთებთ, რომ თან ძალიან ახლოს გვაქვს მეორე ტური და უნდა იყოს ეს ყველაფერი გათვალისწინებული აუცილებლად. ასევე გადასატანის საარჩევნო ყუთის პრობლემა იყო ქუთაისის 21 საარჩევნო უბანზე, სადაც ორი საჩივარს წერდით და რასაც მოყვა შემდგომ უკვე მათი მოყოფილება, და ასევე გურჯაანში, სადაც გავიდა უბნიდან კონკრეტული რაოდენობების ბიულეტინი და უკან ამ სახით აღარ დაბრუნდა, რა სახითაც უნდა დაბრუნებული იყო, ესეთი ფაქტებიც გვქონდა. ასევე სიებთან დაკავშირებით იყო გამოვლენილი პრობლემები, ანუ ადამიანები მოდიოდნენ, ან ვერ პოულობდნენ, იყო ესე შემთხვევები, ვერ იპოვეს თავი თავიანთ სიებში, ან იყო ანუ მათი მითითებით გარდაცვლილები, რაც ასევე ძალიან ცუდი ფაქტი გახლავთ. ეს მოკლედ კიდევ ერთხელ ჩვენი არჩევნების დღე, საერთო ჯამში 130-მდე წვრილიდან უფრო შედარებით ძიმე დარღვევა იქნა ჩვენს მიერ გამოვლენილი და ჯამში დავწერეთ სულ 12 საჩივარი, თუმცა იყო ფაქტები, როდესაც ვუთითებდით ჩვენ კომისიას, ეს ადგილზე სწორდებოდა, ამაზეც უნდა გავამახვილოთ ყურადღება, ეს არის ძალიან კარგი. კი, ჩვენს მიერ რაც ერთ-ერთ თემასთან დაკავშირებით, რომელიც აი იყო სწორედ გადასატანი ყუთის სიასთან დაკავშირებით იყო პრობლემა სამაგიდო სიაში, და ეს ჩვენ მიუთითეთ, ანუ მოხდა ჩანაწერში შეიძლება საერთოდ მაშინვე მოხდა, იყო შესაძლებლობა და გასწორდა ხელმოწერასთან დაკავშირებით, ამიტომ თუ კი ვთქვათ ამაზეც უნდა გავუსვათ ხაზი, რომ თუ კი ვთქვათ მითითების შემთხვევაში არის შესაძლებელი რაღაცების გამოსწორება, გვინდა რომ იმდენად კვალიფიციური იყოს კონკრეტული საუბნო საარჩევნო კომისია, რომ არ დაგვჭირდეს ჩვენ ამ თემაზე საუბარი, ვინაიდან ასეთ დროს ხშირად ხვდებით მითითებას, რომ ეს არ არის თქვენი საქმე და არ უნდა ვერებით, ეს არ არის ჩარევა, თუ კი ვთქვათ გვაქვს შესაძლებლობა, რომ მაშინვე იქნეს ეს ამოხვილი, უნდა გავითვალისწინოთ და აღარ უნდა მოგვიწიოს სხვადასხვა უკვე შეზრდომ ინსტანციებში აღნიშნული თემების წაღება. კარგით, ორივე ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ დღეს შემი გადაცემის სტუმარი და მინდა საბოლოოდ აი რეკომენდაცია რა იქნება, ამიტომ წინ ძალიან მალე გვაქვს მეორე ტური, რამდენიმე სიტყვით აი რა იქნება თქვენი რჩევა და რეკომენდაცია, რომ იყოს გათვალისწინებული. ხო. Ну, რა თქმა უნდა, რასაც ჩვენი ყველა ანგარიში იწება, ან სრულდება რეკომენდაციები და ეს რეკომენდაციები ზუსტად არის დაფუძნებული იმ ჩვენს მიერ მოპოვებულ ინფორმაციაზე და კონკრეტული სავარაუდო დარღვევის ფაქტებზე. ჩვენ ვაგრძელებთ ისე წინა საარჩევნო პერიოდის მონიტორინგში ვჭდებით, სანამ მეორე ტური იქნება, ეს პერიოდი ისევ გაგრძელდება. რეკომენდაცია იქნება, რასაც ყოველთვის ვამბობდით ქართულ მხარეების მიმართ, რომ ერთმანეთის პატივის თემა და ეს იყოს ნამდვილი დებატებით, ერთმანეთის შეურაცხყოფის გარეშე და ესეთი თანაბრად ძალადობრივი ფაქტების გარეშე, სამწუხარო ფაქტები იყო გუშინაც და საქართველოს მასშტაბით ძალიან არასასიამოვნოა, როდესაც ჩვენს ქვეყანაში მსგავსი დაპირისპირებები ხდება სწორედ პოლიტიკური ნიშნით. კი ბატონო, ძალიან არასასიამოვნოა, ამიტომ მოუწოდებთ ყველა ჩართულ მხარეს, რომ მეტი გულისხმიერებით მოეკიდონ ამ სახელმწიფო თავშეკავებით და ხელისუფლება მოზრუნველყოს, რომ გარემო იყოს ძალიან თავისუფალი და ყველა ორივე მხარეს მიეცეს წინა საარჩევნო პერიოდის ისე მშვიდ გარემოში წარმართვა. Ну, რა თქმა უნდა, მოსახლეობას გონიერებისკენ და
არ იყოს მათი გადაწყვეტილება დაფუძნებული რაიმე სარგებლალზე. Archivani gaaketon, mati gadatsqvetilebit, mati gonebit da ara raime tundats dashinebaze, damukrebaze, samsakhuris dakargvis sashishroebaze da ase shemdeg dapuznebuli. Da zogadat chven chveni mkhri viknebit shemartebit ise uklav, davakordebit archivnebit dges zusti raudenoba jer ar gakmisazghraws, ramdeni stacionaru dakurebeli gveqoleba, tuntsa mobiluri jgupi da olkis damkurebeli autsileblat qola olkshi gamtavsdeba. Da chveni mkhri viknebit rom titueli mokhalakis khmis datsvis sashvaleba mogvetses. Es zanishnelovania. Zalyan didi matloba Teona sal. Ai, minda moutsudo qela mokhalakes amkuqretso ro მეორე ტურში, ზოგადად არჩევნებში მიიღოს მონაწილეობა, ეს პრეზიდენტის არჩევნები იქნება პარლამენტის თუ ადგილობრივი მმართველობის, ყოველთვის ამას ვამბობ, რომ უნდა მიიღოს ყველა მონაწილეობა, ასეულობა ნამდვილად არ შეიძლება და ყველამ უნდა მისცეს ყველა კანდიდატს, რომელიც არის მისთვის სასურველი. დავით ახმები, სწორად აღნიშნეთ, არ არის ზეწოლით არ უნდა მისცეს ვინმე, არ არის მოსყიდით, არ არის ხათრით, არ არის პატივისცემით, უბრალოდ ვისაც თვითონ თვლის და თვითონ აქვს განსაზღვრული, ვინ უნდა იყოს მისი ქვეყნის მომავალი პრეზიდენტი 6 წლის განმავლობაში, მას უნდა მიცეს ხმა დამოუკიდებლად და მიიღოს გადაწყვეტილება თითოეულმა ადამიანმა. ეს მეორე ტური უკვე ჩანს თავისთავად ჩვენიგივე ანგარიში გვიწერია, თუ იყო თუ არა იგივე მოსყიდვები, იყო თუ არა რესურსის გამოყენება, უფრო მეტად იქნება რესურსის გამოყენება, იქნება მოსყიდვის ფაქტები, თავისთავად დარწმუნებული ვარ თამაში, იქნება ასევე ზეწოლები. და ზოგადად ფონი ეს ბოლო ორი დღეა ძალიან და მესამე დღე ალბათ ძალიან ცუდია ჩვენი სახელმწიფოსთვის, საზოგადოებისათვის, რომ უკვე ხელისუფლება ფაქტურად აშინებს ეს საზოგადოებას. როდესაც საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენელი გამოდის ტელევიზიით და ამბობს, რომ მოსალოდნელია სისხლის ღრმა, მოსალოდნელია სამოქალაქო ომი დაპირისპირება, ეს არის სწორედ თითეული საქართველოს მოქალაქის, ვინც აქ ცხოვრობს, დაშინება და დატერორება. ეს უკვე მოდის ხელისუფლების და ეს არის ძალიან საშიში. ამიტომ ყველა მოქალაქეს მოუწოდებ, რომ ხმა მისცეს მისთვის სასურველ კანდიდატს, რადგანაც არჩევნებში ნების გამოხატვა თავისუფალია. ძალიან დიდი მადლობა. მე დავამატებ ჩვენს მოწოდებას, რომ კიდევ ერთხელ რომ გადაიხედოს იმ პრობლემებთან დაკავშირებით, რასაც ჩვენ წერთ და კარგი იქნება, თუ ეს პრობლემები, რომელიც ჩვენ ნახეთ პირველი ტურის დროს, აღარ დაგხვდება მეორე ტურის არჩევნების დროს. კიდევ ერთხელ ძალიან ასე მინდა დავამატო ერთი რამ, რომ გვაქვს ინფორმაციები საქართველოს მასშტაბით, რომ გარკვეული კომისიის თავმჯდომარეები, საუბრო საჯარო კომისიის თავმჯდომარეები განაცხადეს, რომ უარსაცხადებენ საერთოდ მეორე ტურში კომისიის თავმჯდომარეობაზე და ზოგადად კომისიაში მონაწილეობაზე. ეს რა თქმა უნდა ცუდი ტენდენციაა, ამის უბრალოდ სამაც რა თქმა უნდა გამოვიკვლევთ, რომელი უბნები არის, რა უბნებია, რა შედეგი დასრულდა, რა პრობლემა იყო, რატო აცხადებენ ეს ხალხი თავისთავად ვარს, რომ კომისიის თავმჯდომარეობათ იყო მეორე ტურში, ხომ არა ზეწოლა და ასე შემდეგ. ასე რომ ზეწოლა ამას ყველაფერს გამოკლება, დამტკიცება ჭირდება, მაგრამ მე ვთქვი, რომ თელ ჩვენს ერზე და საზოგადოებაზე არ უნდა იყოს თანამდებობის პირების მიერ ზეწოლები, რომელიც ტელევიზიით გაჟღერდა უკვე და თითქმის გვაშინებენ თელს მოსახლეობას, რომ ომი იქნება, სისხლძვრა იქნება და იქნება არეულობა. ასე ნამდვილად არ უნდა დააშინოთ თანამდებობის პირებმა მოსახლეობა თავისი ქვეყნის. გეთანხმებით. ძალიან დიდი მადლობა ზაალ თეონა, რომ გამონახეთ, რომ კიდევ ერთხელ უსვავხას ამ დაძაბულ რეჟიმში, ვინაიდან ჩვენ ჯერ კიდევ არ დაგვიმთავრებია ის პროცესები, რაც თან ახლავს ზოგადად არჩევნების შემდგომ პერიოდს. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მსმენელს შევახსენებ, რომ თქვენ უსმენდით საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს რადიო გადაცემას გამჭვირვალე პოლიტიკა. ინფორმირებული მოქალაქეები აკონტროლებენ მთავრობას. მადლობა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო წარმოგიდგენთ გადაცემათა ციკლს გამჭვირვალე პოლიტიკა. რადიო ძველი ქალაქის ეთერში უსმინეთ გამჭვირვალე პოლიტიკას. ინფორმირებული მოქალაქეები აკონტროლებენ მთავრობას.